გაზაფხულის ერთ-ერთ ლამაზ დღეს ჩვენი გადაცემა იასამნისფერი პლანეტა იმყოფება ღონისძიებაზე ქალი გაზაფხული. ამ ღონისძიებაში მონაწილეობას იღებენ სამგორის რაიონის სკოლის და ბაღის პედაგოგები. დღეს ჩვენ მარტო არ მოვსულვართ, იასამნისფერ პლანეტაზე ახალი ბინადარი გვყავს. ეს არის ემიგრანტი იტალიიდან ქალბატონი ბელა როგავა, რომელიც არის წარმატების აკადემიის დამფუძნებელი, ასევე ხელმძღვანელი ერთ-ერთი იტალიური კომპანიის იალის პარფიუმის და მან პატარა მოკრძალებული საჩუქარი გაუკეთა ჩვენს პედაგოგებს. გილოცავ დედათა დღეს და ქალბატონების დღე რო ამართ, რა მარტი მე მგონი ჩვენი დღეა ქალბატონების და მე მინდა ეს მცირედი საჩუქრები გადმოგცეთ, ერთ-ერთი საჩუქარი, რომელიც ემიგრანტმა ქალმა, ქალბატონ ბელა როგავამ, რომელიც არის იტალიაში, გადმოგცათ დიდი სიყვარულით, რომელიც არის დამაარსებელი წარმატების აკადემიის, ასევე იტალიური პარფიუმერიული კომპანიის ხელმძღვანელი და მინდა დიდი სიყვარულით გადმოგცეთ ეს პატივისცემით და ეს საჩუქარი ჩვენგან, ტელეკომპანია ახალიდან. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ გაზაფხულის ლამაზი დღე. მინდა რომ ესეთი ლამაზები იყოთ და ძალიან კარგი და სასიამოვნო ღონისძიება იყო. ჩვენ ტელეკომპანია ახალი და გადაცემა იასამნისფერი პლანეტა მარტო არ მოვედით. ერთ-ერთი ჩვენი პლანეტის ბინადარი ქალბატონი ბელა როგავა, რომელიც არის იტალიაში ემიგრანტი, ესე მცირედი საჩუქრებით თქვენთვის, ანუ და მინდა პირველ რიგში გადმოგცეთ ეს დიდი სიყვარულით სამივეს. პირველ რიგში მოგილოცავთ გაზაფხულის პირველ დღეს. მარტი არის ჩვენი ქალბატონების და მინდა ეს მოკრძალებული საჩუქარი ქალბატონი ბელა როგავა, რომელიც არის ემიგრანტი იტალიაში, გადმოგცათ ეს დიდი სიყვარულით და ეს ცისარტყელა ჟურნალი ვიმეგობროთ. ერთად შევქმნათ სამყარო, სადაც იქნება სინათლე, სიყვარული და ბედნიერება.